მოგესალმებით, ვიწყებთ ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილებს. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი გადაცემების ახალი ფორმატი ამ სივრციდან იწყება, რომელიც ჩვენ ახლა მოგეხსენებათ, ვართ ეთნოგრაფიულ მუზეუმში, რომელიც ღია ცის ქვეშ მდებარეობს და არც თუ ისე ბევრი მუზეუმი გვაქვს არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში არ არის ბევრი პრეცედენტი საიმისოდ, რომ ღია ცის ქვეშ იყოს მუზეუმი განთავსებული. და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჩემთვის ძალიან გამორჩეული ჩემი მეგობარი, ადამიანი, რომელიც გახლავთ ქართული საცხოვრისების მკვლევარი, ტრადიციული საცხოვრისების მკვლევარი, ქალბატონი ნანა მეფარიშვილი იქნება დღევანდელი ჩვენი სტუმარი, რომელიც აგვიხსნის, მოგვიყვება და გვეტყვის თუ რაში მდგომარეობს ის პეცი მთელი სიხალასე თუ მთელი სილამაზე, რომელიც აჭარას გააჩნია ამ შემთხვევაში და ჩვენ შესაბამისად ეთნოგრაფიული მუზეუმის აჭარის ზონაში ვიმყოფებით ქალბატონ ნანასთან ერთად და მინდა აქვე მას დიდი მადლობა უთხრა, რომ ამ ზონაში აღმოჩნდით. არც თუ ისე მარტივია ამ ზონაში აღმოჩენა ნებისმიერი თავისუფალი დამთვალიერებლისთვის ამ შემთხვევაში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გარდა სიმღერის შესწავლისა, ვისაუბროთ ქართულ ხალხურ შემოქმედებაზე, ქართულ ფოლკლორზე და ტრადიციაზე. რა თქმა უნდა, საქართველო ქართველი ადამიანი განუყოფელი, მისთვის განუყოფელი არის ქართული სიმღერა, ტრადიცია, რომელშიც ის ცხოვრობს, ის იზრდება და შემდეგ ზრდის მომავალთაობას. ამიტომ გარდა სიმღერისა ჩვენ ხშირად ვისაუბრებთ სხვადასხვა თემატიკაზე. გადაცემის დასაწყისში მოდი გვითხარით, რას მოიცავს აჭარული სახლების საცხოვრისი ის ობიექტები, რომელიც თქვა გამოიყენება ცხოვრების დროს? როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ ახლა მიმყოფებით საქართველოს ეროვნული მუზეუმის დაქვემდებარებაში მდებარე ღია ცის ქვეშ მუზეუმში და აჭარის ზონა უნდა წარმოგედგინოთ დღეს თქვენთან ერთად, უნდა ვნახოთ ის. ისევე როგორც ტრადიციულ ქართული ხალხური სიმღერა, ასევე ძალიან საამაყო და უნიკალური გვაქვს ქართული ტრადიციული არქიტექტურა, ეს ვამბობ ზოგადად მთელს საქართველოში სხვადასხვა კუთხეში. გამორჩეულია აჭარული ტრადიციული ცხოვრებელი გამომდინარე იქიდან, რომ თუ სხვაგან ჩვენ გვაქვს რამდენიმე ტიპის საცხოვრებელი ერთი ან ორი, აჭარაში გვაქვს ოთხი საცხოვრებლის ტიპი განსხვავებული ერთმანეთისგან და ახლა ჩამოთვლით თითოეულ მათგანს. ეს ტიპოლოგია საცხოვრებლების რა ტიპს წარმოადგენს, რა თქმა უნდა დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე. ერთ-ერთი არის ის ვერტიკალური ზონირება, რაც ახასიათებს რელიეფი, რაც ახასიათებს აჭარას, ასევე სამშენებლო მასალა, რომელიც მოიპოვება, რითიც შენდებოდა ეს საცხოვრებელი სახლები, ცხოვრების წესი, რომელიც მოქმედებს და ამაზე ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ და ბევრი სხვა რაღაცა, ყოფითი ელემენტები. აჭარის ხუთივე მუნიციპალიტეტში, ქედაში, ქობულეთში, ხელვაჩაურში, შუახევში და ხულოში ყველაზე ფართო გავრცელების არეალი უჭირავს სწორედ აჭარული ტიპის საცხოვრებელ სახლს, რომლის წინაც ახლა გავართ. ეს კონკრეტულად გახლავთ გადმოტანილი ხულოს მუნიციპალიტეტიდან, სოფელს ქვია დიდაჭარა, აჭარული ტიპის საცხოვრებელი სახლი. გვაქვს ლაზური საცხოვრებელი, გვაქვს ეგრეთ წოდებული ოდური ტიპი, რომელიც უფრო ახლოს არის გურიასთან და შესაბამისად დასავლეთთან, დიახ, ქობულეთის რაიონს მოიცავს და ასევე გვაქვს ალპურ ზონაში, ანუ საზაფხულო საძოვრებზე გავრცელებული საზაფხულო საცხოვრისები, რომლებსაც ეწოდება ჯარგვალი. ამ სახლს ქვია ლაზური ტიპი, ლაზური ტიპის სახლის ნიმუშია. ფასადზე ხვდებით ხისა და ქვის კომბინაციას, ხის კარკასში ჩასმულია ქვები, რომლებიც სხვადასხვა ფერის არის, მდინარის ქვებია და ძალიან ლამაზია. გარდა ამისა, ეს გამოწვეულია ესეთი კომბინაცია იქიდან, რომ საკმარისი რაოდენობის არც ხის მასალა მოიპოვებოდა, როგორც ჩანს ამ სახლის არემარეში, არც ქვა და ესეთი ჭკვიანური გადაწყვეტილება მიიღო ხალხურმა ოსტატმა, კომბინაციით მოახერხა და ააშენა ესეთი ლამაზი სახლი. რა განაპირობებდა აი ამ სხვადასხვა ზონაში სახლებს? აჭარელკას აქვს სამი საცხოვრებელი სახლი. აი ესე გამოვიდა, რომ წლის განმავლობაში სამ სახლს იცვლის. ახლა რატომ? ცხოვრების წესი აქვს ესეთი, გამომდინარე იმ მთავარი სამეურნეო საქმიანობიდან, რომელსაც ის ეწევა და ეს არის მესაქონლეობა, მას ყავს საქონელი, რომელსაც ზაფხულის განმავლობაში აუცილებლად აძოვებდა ხოლმე საზაფხულო საძოვრებს და ამის
გამო უწევდა გაზაფხულის დასაწყისიდანვე თადარიგის დაჭერა, რომ საქონელი წაესხა თაში. იწყებოდა მზადება იმით, რომ ირჩეოდა მემთევრი, ანუ მთის ადამიანი და ასევე მენახირი. Მემთევრი ძირითადად ასაკოვანი ქალბატონი გამოცდილი ამ საქმეში. ეს ქალბატონი ეწეოდა აი ამ თელ რძის და რძის პროდუქტებთან დაკავშირებულ საქმიანობას მთელი ზაფხულის განმავლობაში, თავს უყრიდა პროდუქტს, ყველი ამოყავდა, აიმახს აკეთებდა, დოსტ, მაწონს და კარაქს და ასე შემდეგ და ასაწყობებდა, მოდი ასე ვთქვათ, ზამთრისთვის იქიდან ჩამოსული ოჯახი უკვე დაბრუნებული ბარში, უზრუნველყოფილი რომ ყოფილი ხომ მთელი ზამთრის განმავლობაში რძის პროდუქტებს. სპეციალური ადგილი იყო, სადაც ხდებოდა შენახვა საკვები ობიექტების ან კი, სხვათაშორის ყველა ზონის სახლს, როგორც ბარს, ასევე გარდამავალ ზონას და ამას ახლა მოუყვები, როგორ რადიოდა მემთევრი მთაში, ასევე მთას აქვს სპეციალური სათავსი, ცალკე გამოყოფილი ოთახი, სადაც რძის პროდუქტები ინახება, ამას ქვია სარძიე. სადღაც მარტის დასაწყისიდან ოჯახი გადაწყვეტდა, ვინ მიდიოდა მთაში და ვინ რჩებოდა ბარში. სადღაც თვენახევარი საქონელიც და მისი მეპატრონიც ჩერდებოდა ბარსა და მთას შორის გარდამავალ ზონაში, რომელსაც ერქვა ყიშლები, ანუ ფერდა. აი აქ მას რა თქმა უნდა თვენახევრის განმავლობაში საცხოვრებელი სახლი დაჭირდებოდა და აქ არის უკვე მეორე ბარის გარდა მეორე სახლი, რომელსაც ფერდას ეძახიან. ამ სამიდან იყო რომელიმე, რომელსაც უფრო ძირითადად მიიჩნევდა? სხვათაშორის არა. აი მთის საცხოვრებელს ეძახდნენ დროებით, მაინც. მაგრამ ყიშლა და ბარი ითვლებოდა, რომ ორივე ჩვეულებრივი საცხოვრებელი იყო, კი. და როცა უკვე ავიდოდნენ მთაში ამ თვენახევრის მერე, იქ უკვე სადღაც 4 თვე, 4 თვენახევარი დამოკიდებული იყო რა თქმა უნდა ამინძე, როგორი ამინდი იყო იმ წელს, ეწეოდნენ ასე ვთქვათ შინა სამეურნეო საქმიანობას. მოყავდათ ბოსტანი, უვლიდნენ საქონელს, გარდა შრომისა ასე ვთქვათ ერთობოდნენ კიდეც და ჰქონდათ ერთი ძალიან საინტერესო დღესასწაული. სადღაცა აი ამ პერიოდის, ზაფხულის პერიოდის შუაში, როდესაც ძალიან მოენატრებოდა გაყოფილი ოჯახის ასე ვთქვათ, ნაწილი ვინც დაბლარჩებოდა და ასე ვთქვათ გაყოფილი, პირობითად ვთქვათ გაყოფილი ოჯახის წევრებს ერთმანეთი, გადაწყვეტდნენ, რომ ბარიდან მთაში უნდა ასულიყო ოჯახის წევრები და ამას ერქვა რახან შუაში უწევდა ამ პერიოდისა შუამთობა. შუამთობა იყო ძალიან დიდი დღესასწაული. იწყებოდა ივლისის ბოლო კვირიდან და ერთი კვირის განმავლობაში გრძელდებოდა. ახალგაზრდები ნახულობდნენ ერთმანეთს, ხშირი იყო ხოლმე სამაჭანკლო საქმიანობები, გარიგებები, საპატარძლოების ნახვა. გარდა ამისა, დიდი დღესასწაული იყო სიმღერა, ცეკვა. ალბათ იყო ბაზრობის სახეც. რა თქმა უნდა, იყო ყველანაირი ხალხური რეწვის ნიმუშის გამოფენა, ნაქარგობის თუ რაღაცა ჭიბონების, საკრავი ინსტრუმენტების, რასაც ამზადებდნენ საერთოდ. ეს შუამთობაზეო 60-მდე ჭიბონი და მეჭიბონე იყო წარმოდგენილიო, ესეც აი ესეც ჩანაწერებიც არსებობს. კი, იმიტომ რომ ჭიბონი არის უსაყვარლესი ინსტრუმენტი აჭარის, თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ და ყველანაირ დღესასწაულზე იყო ეს ქორწილი, შუამთობა თუ აი ძეობა თან ერთვის მათ ცხოვრებას. კი, თან ერთვის მათ ცხოვრებას. უკან რომ წამოვიდეთ, ანუ მთიდან ბარში, იგივენაირად სწორედ ჩამოდიოდნენ ყიშლაში, თვენახევარ ისევ იქჩებოდნენ და ბოლოს ბრუნდებოდნენ ბარში. აი სწორედ ამ ციკლის გამო, ცხოვრებისეული ციკლის გამო, მათ ჭირდებოდა სამი საცხოვრებელი. სად იყო და რა სივრცე იყო, სადაც ტარდებოდა მაგალითად ლიტურგიული რაღაც ლიტურგია ფაქტიურად, ანუ სალოცავი. გმირი კუთხე თუ რომელიმე კუთხე შეიძლება ეწოდოს, მე ვუწოდებდი აჭარას, იმიტომ რომ სამი საუკუნის განმავლობაში ბოლომდე შეინარჩუნეს მათ თავიანთი სარწმუნოება, გამოხატული სხვადასხვა მატერიალურ კულტურულ და არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშებში, მაგალითად ისეთში, როგორიც არის კეთზე ჭადის დაკრობის დროს ხელით ჯვრის გამოსახვა და ისე დაკრა, რომ უკვე გამომცხარი დამობრუნებულ მჭადს ეტყობოდა ეს ჯვარი. მე ჩემილია გითხრა, რომ აბსოლუტურად გეთანხმები ამ გმირ კუთხესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ჩემი სუბიექტური აზრი არ მინდა ვინმე თავზე მოახდო, თუმცა ვფიქრობ, რომ თუ რამემ გადაარჩინა ჩვენი ქართული კულტურა, ეს უმთავრესად მაინც საეკლესიო კულტურა იყო, რომელმაც შეიფარა მრავალ ხმიანობად, ზეპირსიტყვიერება, არქიტექტურა, რეწვის და ქრისტიანობის გარეშე კულტურის შენარჩუნება თან მუსლიმური რელიგიის პარალელურად
იმიტომ რომ ეს რადიკალურად სხვადასხვა კულტურის მატარებელია, მუსლიმის კულტურა, რელიგიური კულტურა კიდე სხვა ღირებულებების მატარებელია, ჩვენი ეთნიკური კულტურა, რომელიც ნაკლებად შეთამაშებულია მასთან, თუ შეიძლება ესე სიტყვა გამოვიყენო, მეორე მხრივ აქეთ იყო ქრისტიანული კულტურა, რომელიც ძალიან ახლოს დგას ფაქტობრივად ქრისტიანული კულტურა დადგა ჩვენი ეთნიკური კულტურის ფუნდამენტზე და მრავალხმიანობით დაწყებული ღვინის კულტურით გაგრძელებული შეითავსა და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ აჭარამ ამ შემთხვევაში განსხვავებული რელიგიის მიუხედავად აი ეს კულტურული ღირებულება ღვინის ჩათვლით ძალიან კარგად შეინახა და შეიძლება. კი, ძალიან ბევრი ქვევრი საწნახელი და უძველესი ნაშთებია. ღვინოსთან დაკავშირებული ნაპოვნი აჭარაში. იცით რომ ისლამი ღვინის მიღებას გრძალავს და მიუხედავად ამისა აჭარლებმა იპოვეს ასე ვთქვათ გამოსავალი და დაუღდუღებელი წვენის შენახვა გადაწყვიტეს. ამას ინახავდნენ სპეციალურად ამოგლესილ ქვევრებში და ფელამუშებს აკეთებდნენ და სვამდნენ როგორც ჩვეულებრივად არაღვინოს, არამედ როგორც ყურძნის წვენს. ძალიან ბევრი სახეობის ყურძენი არსებობდა აჭარაში და მე ძალიან მიხარია რომ დღევანდელობაში ეს ტრადიციული ჯიშები, რომლებიც ახასიათებს ენდემური ჯიშები აჭარისთვის ახასიათო რომელიც არის, ნელ-ნელა უბრუნდება თავიანთ მიწას. მახსენდება ესეც სიმღერის ტექსტის ჩაღმა ჩაყრილო ვენახო საწადი და სადმოგნახო. რაღაცა გარკვეული ერთ წინადადებაში ეხმიანება ამ ყველაფერს, რაზეც ახლა ვსაუბრობთ ჩვენ. ძალიან საინტერესოა აჭარის შემთხვევაში მათი საცხოვრებლების დროს თუ იყო დანამატი, არ ვიცი რამდენად სწორად ვარქმევ ამ სახელს, მაგრამ საცხოვრებელი სახლის გარდა ეგრეთ წოდებული თქვათ სადაც საქონელი ჩერდებოდა ეს ტერიტორია, სად იყვან, სადაც ინახავდნენ თქვათ შეშას. მოგახსენებთ. საერთოდ ზოგადად დასავლეთ საქართველოსთვის სახასიათოა საცხოვრებელი სახლი უწოდოთ არა მხოლოდ იმ სახლს, სადაც დღის დიდ ნაწილს ვატარებთ და ვიძინებთ, არამედ მთლიანად საგარმიდამოს. ეს ახა ეს არის ძირითადი განსხვავება აღმოსავლეთ საქართველოს არქიტექტურასა და დასავლეთ საქართველოს ტრადიციულ არქიტექტურას შორის. უშუალოდ საცხოვრებელი სახლის გარდა აჭარულ საგარმიდამოში სხვადასხვა სამეურნეო დანიშნულების ნაგებობები ციდგა. მათ შორის იყო საშეშეფარდული, თამბაქოს საშრობი, წისქვილიც კი და ულამაზესი სიმინდის შესანახი სათავსები, ნალიები, სასიმინდეები. ნესტისგან მაქსიმალურად დასაცავად ის აწეულია ფეხებზე დგას, მიწის დონიდან აწეულია და ხშირად არის ძალიან მორთული ლამაზი ორნამენტებით. აი ფეხებზე აქვს რაღაც ფირფიტები ხის ამ შემთხვევაში. კი, საყდენ კოლონებთან აქვს საკმაოდ დიდი დიამეტრის ხის ბრგვალი დეტალები, რომლებსაც ძალიან პრაქტიკული დანიშნულება აქვს. მასზე მღნელი ვერაცრება, ანუ თაქს არ უშვებს მარცვლეულამდე. ერთი მნიშვნელოვანი ნაგებობის შესახებ უნდა კითხო, რომელზეც ჩვენ გვისაუბრია და არა ერთხელ. ეს არის სტუმრის სახლი. ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრის სახლი, იმიტომ რომ როდესაც სასიმღერო რეპერტუარს უყურებთ, სტუმარ მასპინძლობის კულტურა ყველა კუთხეში განსაკუთრებული ფორმით არის წარმოდგენილი და რაც შეეხება აჭარას, აქ კიდევ ის დეტალებია შემორჩენილი, რომელიც ალბათ სხვა კუთხეში ან არ გვხვდებოდა, ან დაკარგულია. მასპინძლის სამღერი არაერთი რეპერტუარი აქვს აჭარას და ამ დროს სტუმრის მოსვლისაც. ანუ ეს კუთხე ძალიან ცნობილია სუფრული სიმღერებით და ერთის მხრივ თუ კახეთში ჩვენ გვხვდებით და ძირითადად კახეთში არის სუფრული სიმღერების მთელი წყება, აჭარაში ჩვენ ვნახავთ მასპინძლის და სტუმრის მიღება დახვედრის კულტურის უფრო მეტ რეპერტუარს. ევრი და მასპინძელსა, მასპინძელსა მხიარ ბევრი სიმღერა, რომელიც უშუალოდ სიტყვა მასპინძელთან არის კავშირში. აი როგორც ჩანს ეს სასიმღერო კულტურაში, ასევე აისახება არქიტექტურაში, ტრადიციულში და სიამოვნებით მოგიყვებით. თვითონ საცხოვრებელი სახლის შიგნით სპეციალური ოთახია გამოყოფილი სტუმრისთვის, რომელსაც მეიდანო და ეძახიან. დიდი ხნის განმავლობაში სასტუმრო ოთახსაც ეძახიან, რომელიც ყოველთვის არის გამზადებული თეთრეული დაგებული, იქ არავინ არ შედის ოჯახის წევრიდან, ღამეს არ გაათებს და ელოდება ყოველთვის სტუმარს. არის ხშირი შემთხვევა, როდესაც ამ ოთახს სპეციალურად ცალკე შესასვლელი აქვს, არა ისეთი, რომლიდანაც ოჯახის ყველა წევრი შედის სახლში, არამედ ცალკე დამოუკიდებელი შესასვლელი, რომ ისე შევიდეს სტუმარი, რომ არ შეაწუხოს ოჯახის დანარჩენი წევრები. ეს რაც შეეხება საცხოვრებელს. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც
რომელსაც შეძლებული ადამიანი სოფელში ცალკე მდგომ სახლს უშენებს სტუმარს. დამოუკიდებელი ნაგებობა. დამოუკიდებელი ნაგებობა თავისი ყველა საჭირო ატრიბუტით და სათავსით, რომელშიც გამლელს მოგზაურს, ვისაც შემოაღამდება, უკითხავად შეუძლია ღამე გაათიოს და როგორც კი გაიგებს სოფელი რომ სტუმარი ყავთ სასტუმრო სახლში, შეიკრება მთელი ოჯახი, მთელი სოფელი და ერთიანად უმასპინძლებიან, იმიტომ რომ სტუმრის კარგად გამასპინძლება არის ძალიან პრესტიჟული აჭარელი ადამიანი. ნიშნულოვანია ძალიან. ნიშნულოვანი. Კიდე ერთ პატარა დეტალს გავიხსენებ, თედო სახოკიას აქვს ნამოგზაურები, იცით თქვენ აჭარაგურია სამურზაყანოში და აჭარაზე წერს რომ მარეთის ხეობა იყო თუ არ ვწდები, როდესაც სტუმრად მივიდა ოჯახში, ღამე ვახშამზე გაუწყვეს. ხელის დასაბანად მოუტანეს დოქით წყალი და თასი, რომელშიც ხელი უნდა დაევანა და ამ თასში პირ უკუღმა მეორე თასი იყო შედარებით მომცრო, რომელიც ნასურეტებიანი იყო, თავიდან გაიკვირვა, მაგრამ მერე მიხვდა, რომ ხელის დაბანის დროს შხეფები რომ უკან არ შესხმოდა სტუმარს, აი ამისგან დაიცვეს სტუმარი. იმდენად პატივს ცემენ და იმდენად ითვალისწინებენ ყველანაირად მის პატივის ცემას, რომ ესეც კი გათვლილი იყო და ეს ხაზგასმით აქ თედოს აღწერილი სახოკიას თავის წიგნში. რაც შეეხება ჯამეს, ამაზე უნდა ვისაუბროთ, ვინაიდან ჯამე ფაქტობრივად არის არამხოლოდ რელიგიური ნიშნით გამორჩეული აჭარაში, არამედ აქ არის ხეზე კვეთა თუ რეწვის ოსტატების, აი მთელი არ ვიცი, ფერთა გამა წარმოდგენილი ღონხეში, ეს არის საოცრება. აჭარული ხის მეჩეთები, ჯამეები არის უმნიშვნელოვანესი დანატოვარი, ასე ვთქვათ, არა მუსლიმური კულტურული მემკვიდრეობის, არამედ აჭარული კულტურის. აჭარის თითქმის ყველა სოფელში დღემდე არის შემორჩენილი ხის მეჩეთები, ჯამეები. ერთ-ერთ ესეც ახლა ხედავთ ჩვენ, რომელიც გადმოტანილია მუზეუმში. ეს არის ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტიდან წამოღებული სოფელი ჩიქუნეთიდან, რომელიც გამოირჩევა, როგორც ხედავთ, ფასადით არა, იმიტომ რომ საცხოვრებელ სახლებს ძალიან გავს, მაგრამ წინა აქვს საკმაოდ განიერი აივანი და აი მხოლოდ ეს არის მისი ექსტერიერის განმასხვავებელი. შეიძლება რომ შევიდეთ და ვნახოთ. მოგწანდით. ძალიან საინტერესო ორნამენტებია, თვითონ აი ორნამენტიკა არის საინტერესო. ძირითადად არის, რა თქმა უნდა, მცენარეული, არის გეომეტრიული ფიგურებიც, ზოგი ასტროლოგიც არის და არის ვაზიც. აი შეფარული, დამალული და თუ სწორად მახსოვს ბორჯღალიც შეგვიძლია. ბორჯღალიც არის, იმიტომ ეს ცოტა ასტროლოგიურ ორნამენტიკაში გადის, მაგრამ ეს შეფარული ჯვრები და ვაზი ლარნაკიდან თავდახრილი ძალიან ხშირად გვხვდება. ბევრგან არა ერთ ადგილას, მაგრამ დაფარულად, შეფარულად არის ხოლმე. აი ცოტა ვაკავშირებ ხოლმე ამ ჩუქურთმას ხალხურ სიმღერასთან, კონკრეტულად აჭარულ სიმღერასთან, სულ ვფიქრობ, რომ აი თუ ვაზის შემთხვევაში, როგორც ამბობენ ისე მხატვრულად, რომ როგორც ვაზა აქვს თავისი ულოშები, ესე დაკარგული ასე ახვევს კახელიც, ანუ ჩუქურთმას აკეთებს სასიმღეროს, აჭარაზე რომ დავფიქრებულ ვარ, ყოველთვის აქვს თხოლმე შემომღერების ფრაზები. ანუ ერთი სხვა შეიძლება გიმღეროს რომ მე რომ გოგოდე ვინახე, ან მე რომ გოგოდე ვინახე, ან პირდაპირ გეტყვის მე რომ გოგოდე ვინახე, აი ბევრნაირად გააკეთებს, თუმცა თითქოს და არც ისე განსაკუთრებულ ფორმას, მაგრამ იმდენაირად აკეთებს და იმდენაირად ამოყავს ეს, რომელიც ხასიათს არ კარგავს თან. ყოველთვის ერთი ფერის, ერთი ფორმის ხასიათი აქვს, მაგრამ იმდენი ფერით გთავაზობთ, ამიტომ რომ აი ხალხური სიმღერაც მუსიკალური თვალსაზრისით აი ამ ფაქტორით არის გამორჩეული, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ჩუქურთმების სახით ალბათ ვნახოთ. თუ ვინც ამ ჩუქურთმას აკეთებდა, ალბათ მოქმედების დროს შეიძლება მხეროდა კიდევაც და გადაქონდა ეს რუტინული შრომა ალბათ არ იქნებოდა. საერთოდ მოქმედების დროს ძალიან ბევრ ამეზე არის ნათქვამი რომ მხეროდნენ. მაგალითად საქონლის მოწოლის დროს ამბობდნენ რომ მხეროდნენ აჭარლები, იმიტომ რომ ეს თითქოს ზრდიდა, ასე ვთქვათ, პროდუქტიულობა საქონლის. კიდევ ერთი საინტერესო გარდა სასტუმრო სახლის არის ერთი ესეთი ტერმინი ცალპირა სახლი. თავიდანვე როცა ოჯახს ყავდა თქვა ორი შვილი, ვაჟი და იცოდნენ რომ ესენი ოჯახებად უნდა გაყოფილიყვნენ, აშენებდნენ სახლს ისე შუაში დერეფნით, რომ რაღაცა პერიოდის მერე როცა ერთ-ერთ ვაჟს უნდოდა ცალკე გასვლა ან მეუღლე შეირთავდა რაღაცა, ოჯახის უფროსი უმცროს შვილთან ხშირ შემთხვევაში ერთად რჩებოდა ძირეულ სახლში, გახერხავდნენ ამ დერეფნის გასწრივ სახლს და თუ შესაძლებელი იყო ახლოსვე გადადგამდნენ აი ამ სახლს. სხვათაშორის ოდა სახლებისთვის, აი ხით ნაგები სახლებისთვის დამახასიათებელია ის, რომ მათი
ფაქტ ობრივად არის მოძრავი ქონება, მათი დაშლა და ხელახლა აწყობა არის ძალიან მარტივი. ესეც ხდებოდა ხშირად, იმიტომ რომ მოსწორებული ადგილი სამოსახლო ძალიან იშვიათი საპოვნელი იყო და დაქანებულ ფერზე სახლის აშენება რთული იყო. ამიტომ შედარებით მოსწორებულ ადგილზე აწყობდნენ თლიანად სახლს დანომრავდნენ. რამდენიმე დღეში ხდებოდა ხოლმე ამის დაშლა და აწყობა. დანომრავდნენ ფიცრებს, მერე ნახას შეადგენდნენ, მერე დაშლიდნენ ისევ და უკვე ფერზე დაქანებულად გამარტივებულად აწყობდნენ ხელახლა. ანა, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი აქ არაჩვეულებრივ სივრცეში. ჩვენ ერთის ხრივ ჩვენი გადაცემის საშუალებით ვეხმარებით მაყურებელსა და მსმენელს წარმოიდგინონ თავიანთი წარმოსახვით თუ სად დაიბადა ესა თუ ის სიმღერა. ხოლა ჩვენ მოვიშველებთ ერთ სიმღერას, ატლანტიდა ესე ქვია ამ სიმღერას, ჭოანის ხეობის ანსამბლი ასრულებს, ტარილ ქობულაძე გახლავთ მისი ხელმძღვანელი და იშვიათი ოსტატობით მღერიან. ცეკვავენ და ეს ერთის ხრივ თქვენაც ბრძანეთ რომ ეს სამგანზომილებაში ცხოვრება ჩვენ ამ ანსამბლის მაგალითზე ვნახავთ სამთავრობის ერთად ცხოვრებას, სადაც ბავშვიც, მამის სტოლაც და ბაბუის სტოლაც ერთად ცხოვრობს, ერთ მუსიკას ქმნიან და ერთი ყოფის შედეგად იხანგრძლივებენ ხვალინდებს. ხოლმე შორის სიმღერას აქვს ეს თვისება, რომ ყველა თაობის ადამიანი ერთად არის შეკრული ერთად შემთხვევაში და აქ კიდევ სხვა ისეთი რაღაცები იბადება, რაც ძალიან საინტერესოა. ჩვენ ახლა დავამშვიდობოთ და მოვისმინოთ ჩვენი ჩანაწერი, რომელსაც ჭოანის ხეობის ანსამბლი ასრულებს, ატლანტიდა ქვია ამ სიმღერას. დროებით გემშვიდობებით, ეს იყო ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილები დათო ცინცაძესთან და მიხეილ ჯავახიშვილთან ერთად. დროებით. Yeah.